სად შეიძლება გაიქცე ქალაქის ერთფეროვნება? ჩავატაროთ ექსპერიმენტი. ქალაქ არეთ რამდენიმე დღით გასვლას და აუმატოთ ექსტრემალურ სპორტით მიღებული სიამოვნება. მგონი კარგი ქანც მივიღებთ, თუ არ გჯერათ ვნახოთ. Every single day what you say makes no sense to me. Even though I try, I can't get my head around you. Somewhere in the light there's a light in front of me. Heaven up above with a shot. I've been in dream. Even though I try, the fall is real. I think you're really good at the sports შემდეგ ეს ბოლო 4 წელია უკვე დავდივარ ჩემით მეგობრებთან ერთად. ვერ ვიტყვი პროფესიონალი ვარ, მაგრამ ყოველწლიურად ვცდილობ, რომ უფრო უკეთ და უკეთ დავხვეწო ჩემი სრიალი. და რა ვიცი, ალბათ გამოვიდეს. სრიალი ჩემთვის ვერ ვიტყვი, რომ ცხოვრება არის, მაგრამ უშუალოდ არის ის ის გარეშე ცხოვრება, ნამდვილად არ შემიძლია. სრიალით არ სრიალებ, მაგრამ ვისვენებ თბილის მოშორდი. და რა ვიცი, ძალიან კარგი განცდები მაქ, ძალიან კარგი და ძალიან სიამოვნებს აგარს ვიღებ, ვეფიცხები მზეს. ხშირად ვერ ამოვდივარ სამწუხაროდ საქმეებიდან გამომდინარე, მაგრამ როცა ვახერხებ ყოველთვის ამოვდივარ ხოლმე ესე, ცოტა ხნით და ჩავდივარ. ეხა ორი დღით ვარ ამოსული. რატომ მიყვარს სრიალი? მიყვარს იმიტომ, რომ ბოლომდე ვერასდროს ვერ ისწავლის სრიალს და ყოველთვის იქნება რაღაც საფეხური, რისი გადალახვაც მოგიწევს. იქნება შიში, თუნდაც რამე ახალი ილეთი სწავლა, ან უბრალოდ რაღაცის უკეთ დამოღამება. და ნუ ბევრი რაღაცის სწავლა შეიძლება ასე ბოლომდე ცხოვრებაში, მაგრამ როდესაც ეს რაღაც არის შენი საყვარელი საქმიანობა, მაშინ ბევრად უფრო საინტერესოა ყველაფერი. ამ შემთხვევაში ჩემთვის ეს რეალია.